10 მარტია ორშაბათი თქვენ თავისუფალ სივრცეს უყურებთ მე ვახო ხუზმიაშვილი ვარ საღამოშვიდობისა რა მოუტანა ოპოზიციას არჩევნების არაღიარება ოპოზიცია პარლამენტში არ არის მართველი გუნდი კანონებს უპრობლემოდ იღებს ყოველდღურად ხდება ახალ-ახალი კანონების და სხვადასხვანაირი თავისუფლების შემზღუდული აქტების პარლამენტში რეგისტრაცია და ყოველდღურად მიღება დაჩქარებული წესით. რამოდენიმე განწევი არავის არ ყავს. საპარლამენტო არჩევნები 2028 წლამდე არ იქნება. ასეთია ქართული ოცნების პოზიცია. ადგილობრივი არჩევნები კი უკვე დაინიშნა და ოქტომბერში გაიმართება. დადგება ოქტომბერი და ყველა ნახავთ, რომ საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ ყავალაშვილის მიერ დანიშნულ თვითმმართველობის არჩევნებში ყველა მიიღებს მონაწილეობას. ყველაფერი დღეიდან შეიცვლება და ძალიან სწრაფად შეიცვლება. ამასობაში ტრამპმა დიდი ცვლილებები დაიწყო. როგორ აისახება გარე ფაქტორების საქართველოზე? დღეს თავისუფალ სივრცეში ოპოზიციიდან დავით ჭიჭინაძე, საზოგადოებრივი პოზიციით რეჟისორი ნუკრი ქანთარია, პირდაპირი ჩართვით ამერიკიდან ექიმი პიმენ ყურაშვილი. ვხვდებით საღამოს 9-ზე თავისუფალ სივრცეში. და დავიწყოთ ჩვენი გადაცემას მურმან დუმბაძე გახსნის, ემსახურეს საქართველოს ლიდერი, ის უკვე ხაზზე არის. საღამოშვიდობისა ბატონო მურმან, მადლობა ჩართვისთვის. გამარჯობათ, მოგესალმებით ვახო. ბატონო მურმან, მიმდინარეობს სამ თვეზე ცოტა მეტი არის ქვეყანაში საპროტესტო აქციები. თქვენ არ იმყოფებით მართალია საქართველოში, მაგრამ პოლიტიკაში ასე ონლაინ ხართ ჩართული, ხო? ეს ყველაფერი, როგორ ფიქრობთ, საკმარისი არის? ქონდა აი ამ საპროტესტო მუხტს რამე ხარვეზი, საჭიროა უფრო მეტი მუხტის შემოტანა თუ როგორ უყურებთ მაგედან? ვახო, ძალიან გამოცდილ კაცს ეკითხებით ამ საქმეში და მინდა გიპასუხოთ, რომ ძალიან ნაწყენი ვარ იმის გამო, რომ მე თავად ვერ ვღებულობ ამ პროტესტებში მონაწილეობას. მე მინდა სოლიდარობა გამოუცხადო ის, ვინც რუსთაველის ქუჩაზე დგას ამ 100 დღის განმავლობაში. სოლიდარობა უნდა გამოუცხადო ყველა ადამიანს, რომელიც საერთოდ დგას საქართველოში და აპროტესტებს მიმდინარე ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას, არალეგიტიმურ მთავრობას. სოლიდარობა მინდა გამოუცხადო პოლიტიკურ პატიმრებს, რომლებიც დღეს ციხეში არიან და ძალიან ბევრი სისხლის სამართლის საქმით არის განსაზღვრული და მათ რამოვილი კაციშვილმა არ იცის. სოლიდარობა მინდა გამოუცხადო დღეს 10 მარტია და ამერია ეს აქაური ცოტა განსხვავებაა დროში. გაურიცხიათ თეატრალური ინსტიტუტის სტუდენტები ეგრეთ წოდებულ ეთიკურ საბჭოსა და ახალგაზრდებს 10 კაცი სტუდენტობის სტატუსი ჩამოართვეს. მე 10 კაცს სოლიდარობა მინდა გამოუცხადო და სოლიდარობა მინდა გამოუცხადო მიხეილ სააკაშვილს, რომელზედაც რამდენადაც ვიცი ბიჯაკების საქმეზე სასამართლო პროცესი დასრულდა. ეს არის პოლიტიკური პატიმარი, ის მალე ის უნდა იყოს თავისუფლებაში. ეს ყველაფერი ბიზნა ივანიშვილს უკან დაუბრუნდება ბუმერანგივით ვარ დარწმუნებული. ასე რომ გამოუვიდა თუ არა ამ 3 თვის განმავლობაში საქართველოს საზოგადოებას ის რაც მიზანი ჰქონდა, მე ვფიქრობ, რომ რაც მიზანი ჰქონდა ეს გამოუვიდა, მას მიმდინარე ხელისუფლებას არ აქვს საერთაშორისო მხარდაჭერა, არ იქნებოდა ეს მიტინგები, არ იქნებოდა ეს ბოიკოტი, არ იქნებოდა ეს კაპიცვები, არ იქნებოდა ყოველდღურად ეს შეკრებები. ჩვენ 2025 წლის 1 იანვარს ღამის 12-დან 31 1 იანვრის გასახარზე საქართველოს მოსახლეობის დიდი უმრავლესობა, ყოველ შემთხვევაში დედაქალაქელები ერთ დიდ გრძელ სუფრასთან შეხვდნენ და სადღეგრძელო საქართველოს მომავლისა დალიეს და იცეკვეს ცეკვა ხორუმი, სადაც 1000 კაცი მონაწილეობდა. ეს უპრეცედენტო შემთხვევაა. საქართველოს ხალხი არის ერთიანი იმის გამო, რომ ოლიგარქიული დიქტატურა საქართველოში დასრულდეს. ჩვენ არჩევნების ჩატარება ერთხელ და სამუდამოდ ვისწავლოთ პოლიტიკური პარტიების კონკურენცია, ვისწავლოთ ხელისუფლების დაფასება, ვისწავლოთ ხელისუფლებამ მოქალაქის დაფასება, ეს არის ჩვენი ძირითადი მიზანი და ვისწავლოთ ევროპული წესით, ევროპული პოლიტიკური წესით ცხოვრება, რომ ხელისუფლება მოდის ერთი დღე, ვიღაცას მოუგებს, გაიმარჯვებს და შემდეგ ვალდებულია, რომ წესიერი არჩევნები ჩაატაროს და წავიდეს ისევე როგორც წავიდა მიხეილ სააკაშვილი 2012 წლის 1 ოქტომბერს. ეს არის ჩვენი უმთავრესი ამოცანა. მე ვფიქრობ, რომ შედეგები 100 დღის განმავლობაში არ მიღწეული, არ არის შესაძლებელია ის მოლოდინი ცოტა უფრო მეტი იყო, მაგრამ ეს არის რაც არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ არის შემართება, არის ენერგია, არის მზად. მოლოდინი რა იყო ბატონო მურმან?
რა იყო ბოლოდინი და რატომ არ გამართლდა ეს ბოლოდინი? ახლა მე გეტყვით რა, ამაში ძალიან დიდი გამოცდილება, იმიტომ ამით დავიწყე, რომ ადამიანებს ძალიან სწრაფად სულჩლება და არ ხდება ეს ცვლილებები ძალიან სწრაფად. მე მახსოვს 2003 წლის 15 დეკემბერს დავიწყეთ საბოლოო ასეთ 13 წლის განმავლობაში ვეურჩებოდით ასლანაბაშიძეს 2003 წლის 15 დეკემბერს დავიწყეთ და 2004 წლის 6 მაისს დავამართებთ. დავასრულეთ ასლანაბაშიძის ავტორიტარული რეჟიმი, სეპარატისტული ხელისუფლება. ეს გაგრძელდა თითქმის 6 თვის განმავლობაში, 5.5 თვის განმავლობაში, ასე ადვილად ბიულეტენებით, ქუჩაში მარტო დგომით, მას უფრო მეტი სიმტკიცე უნდა, მას მეტი ხალხძლება უნდა და მე მინდა ვუსურვო, რომ აი ახლა ცოტა ამინდებით შეუწყობს ხელს, კიდევ უფრო მეტი სიმტკიცე, კიდევ მეტი ერთიანობა, განსაკუთრებით პოლიტიკურ პარტიებს. მე ვერ ვხედავ სამწუხაროდ, ვერ ვხედავ აქ რა მაკრო იყო, მაქსიმალურად შევეცებოდი, რომ თითოეული დროს ცალ-ცალკე დავალაპარაკო. ვერ ხედავ მათ ერთიანობას, ერთ მაგიდასთან ჯდომას. ამას აქ გადამწყვეტი მისულობა. რატომ არ ხდება ბატონო მურმან? ძალიან ცუდია. მიზეზი რა არის? აი ლიდერები რომ ერთ მაგიდასთან ვერ ხდებიან. ძალიან ცუდია, ვახო, მე არა ვარ ის კაცი, რომ რაღაცა ენა მომიჩლიქო და რაღაცა დიპლომატიური ინუშლის ერთად ყოფნას ხელს. ეს არ არის ჩემთვის დამახასიათებელი. ხელს უშლის როგორც ჩანს ამბიციები. პოლიტიკურმა პარტიებმა ერთად უნდა დაждდენ. რაღაც საკოორდინაციო ფრონტი იქნება თუ სახალხო ფრონტი იქნება თუ წინააღმდეგობის სახელს არ აქვს მნიშვნელობა. შინაარსში უნდა შევიდეთ, ჩვენ უნდა შევძლოთ ერთად დაждდომა. იმიტომ რომ მთელი ევროპული სამეგობრო წრე, მთელი ამერიკის შეერთებული შტატები ყველა გვეუბნება, რომ ეს ხელისუფლება არ აღიარებულია. ეხლა ხომ ხედავთ ევროპის საპარლამენტო ასამბლეამ საქართველოს პარლამენტი ლეგიტიმურად არ ცნო. აი ეხლა მარტია ხო, ეხლა რამდენიმე დღეში, რამდენიმე კვირაში ამოიწურება ისმა და რაც პასემ მისცა საქართველოს მთავრობას, რომ ჩაატაროს უნდა ვადამდელი არჩევნები, რომ პოლიტიკური პატიმრები უნდა გამოუშვას, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სახაზინო დეპარტამენტმა სანქციები დაადო ბიზინა ივანიშვილის, რომ კორუფციაში არის ჩაფლული ეს ყველაფერი გასაგებია. ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ ადამიანი რომელიც ჩვენი თუ შეიძლება ფასი იქნება მოუმატო. კიდევ მეტი მიწოლა, კიდევ მეტი ერთიანობა, კიდევ მეტი სიმტკიცე, კიდევ მეტი ბოიკოტი, კიდევ მეტი გაფიცვა, კიდევ უფრო შემართებით ბრძოლა. ბრძოლა არის მოსაგები და ამ ბრძოლას აუცილებლად მოიგებთ, მე ამაში ვარ დარწმუნებული. ბატონო მურმან, ერთიანობაო, აი თქვენ თქვით, რომ ამბიციური მომენტზე საუბრობდით. პირდაპირ შეგიძლიათ თქვათ, ვისი ამბიციები არის ის, რომ ერთად ვერ ხერხდება, აი მაგალითად ზურაბიშვილი, ყოფილი პრეზიდენტი ცდილობს, რომ opozitsია დასვას ერთად, ყოველ შემთხვევაში ბარიერ გადალახული პარტიები მაინც, ხო? და რატომ ვერ ხერხდება ეს კოორდინაცია? მიუხედავად ჩემი დამოკიდებულებისა, პირდაპირ გეტყვით ქალბატონის სალომის მიმართ 2018 წლის მეორე ტური ბიზინა ივანიშვილის მიერ იყო გაყალბებული, პირდაპირ ვამბობ. იმიტომ რომ მე არ მიცვნია, მე სხვათა შორის მისმა ოპონენტმა გრიგოლ ვაშაძე რომ ვარცნო, მე იმ დარბაზში ვიჯექი, ხელი ავწიე, მე არ მიცვნია, იმიტომ რომ საქართველოს საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური ჩატარდა უკიდურესი გაყალბებით 600,000 ადამიანი, ბახტაძის ხელით იქნა მოსყიდული, დაურიგდა ფული, ეს არის პირდაპირი მოსყიდვა საქართველოს მოქალაქეზე, არჩევნები არ იყო თავისუფალი, ამას დავალებოთ თავი. დღეს სალომის ზურაბიშვილი იქცევა ამ კონკრეტული შემთხვევისათვის, სალომის ზურაბიშვილი კონკრეტულ მომენტში იქცევა სწორად, მაგრამ მე დავამატებდი არა მარტო ბარიერ გადალახული პოლიტიკური პარტიები. რატომ ის პარტიები არა, ვინც ბარიერი ვერ გადალახა? ყველა პოლიტიკური პარტიები, ვისთვისაც სამშობლო სულ ერთი არ არის, როგორ იქნება? ვინც ფიქრობს, რომ ჩვენ ევროპული მომავალი უნდა მოიყვანოს. სამშობლო სულ ერთი არ არის იმ ადამიანებისთვის ერთად რომ არ ხდებიან, ამბიციებიო თქვენ თქვით და ანუ სამშობლო არ არის იმაზე ამბიციებზე მაღლა არ დგას სამშობლო ვიღაცისთვის? რა თქმა უნდა დგასა და ეს ამბიციები უნდა იქნას დაძლეული. ამიტომაც მომავალ. რითი ვერ დაწერა? ეს არის პოლიტიკური კონკურენციის საკითხი. ჩემო ვახო, პოლიტიკური კონკურენცია, პოლიტიკური პარტიები ერთმანეთს ეკიშფებიან, ეს კონკურენციის საკითხია, ეს ბუნებით ასია მომადლებული, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა ერთმანეთში უნდა იჭიდაონ. მაგრამ როცა საქმე ეგზისტენციალურია, როცა არსებობის საკითხზე, შენ საქართველოს სახელმწიფო ან იქნება, ან არ იქნება, ამაზე დგას საკითხი. სააკაშვილი რატო მიივიწყეს ბატონო მურმან? სააკაშვილის თემა რატო არის მივიწყებული? თუნდაც იმ პარტიების მხრიდან, ვინც თავის დროზე აცხადებდა, რომ
რომ უნდა მოხდეს მისი დაუყოვნებლივ გადაყვანა უცხოეთის კლინიკაში, რომ მიშა ყდება, ვისმენთ ჩვენ ამ განცხადებებს, ხომ? რატომ აღარ არის დღის წესრიგში სააკაშვილის თემა? თუნდაც ეს საკითხი, სააკაშვილი არის ნომერ პირველი პოლიტიკური პატიმარი დღეს საქართველოში. კიდევ ერთხელ უნდა დაუდასტუროს სააკაშვილის ჩემი პატივისცემა 2012 წლის 1 ოქტომბერს მან გააკეთა ის, რაც არ გაუკეთებია საქართველოში არც ერთ პირველ პოლიტიკურ პირს. ეს არის 2012 წლის 1 ოქტომბერს საღამოს 8 საათზე და 05 წუთზე მან აღიარა დამარცხება ჩვენ წარმატებები გვისურვა. სამწუხაროდ 25 წლის წინამდელი გაკეთებულ საქმეზე 5 წელია იჭერენ ამ კაცსა და ვერ დაიჭირეს და სასამართლო მე მგონი დამთავრდა ბიჯაკების საქმეზე, არ ვიცი გადაწყვეტილება გამოიტანეს თუ არა, მე მგონი არ გამოუტანია. ხვალ იქნება ამაზე გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილიც ამ მოძრაობაში არის ჩართული, მიუხედავად იმისა ციხიდან, მიუხედავად იმისა დაუდომილი, მიუხედავად იმისა რომ პოლიტიკური პატიმარია, ის ამ გუნდში მოიაზრება და ყველა პოლიტიკურმა ლიდერმა ის უნდა მოიაზროს მის გვერდით. ისევ როგორც მიხეილ სააკაშვილმა ეს პოლიტიკური ლიდერები უნდა მოიაზრონ. ესე იგი მე ვამბობ რომ ჩვენ დიდი ფრონტი უნდა შევქმნათ, არა მარტო იმ პოლიტიკური პარტიებისა, რომლებსაც ბარიერი გადალახეს. ჩვენ ვამბობთ რომ არჩევნები გაყავდა და ვინც ბარიერი ვერ გადალახა, იმისთვის არ გაყავდა ეს არჩევნები, იმისთვისაც გაყავდა ეს არჩევნები. სანამ თავისუფალი გარემო არ იქნება, თითოეულ მოქალაქეს ერთი ხმა არ ექნება საარჩევნო ყუთთან, იქამდე მე არჩევნებს ლეგიტიმურად არ ჩავთვლი. იქნება ერთი ადამიანი, ერთი ბიულეტენი, ერთი საარჩევნო ყუთი, ერთი ადამიანი, ერთი ხმა. ეს არის თავისუფალ გარემოში თავისუფალი ადამიანის არჩევანი. როცა ეს გაკეთდება, ისეთი გარემო შეიქმნება, რომ ადამიანს თავისუფლად ექნება არჩევანის გაკეთების საშუალება, მაშინ მე მიულოცავ ხელისუფლებას, წარმატებასა და გამარჯვებას, რომელიც მოვა ხელისუფლებაში. ამიტომ სალომე ზურაბიშვილს მიმართავ, რომ არა მარტო იმ პოლიტიკურ პარტიას დაელაპარაკოს, რომელსაც ბარიერი გადალახა, იმასაც დაელაპარაკოს, ვინც ბარიერი ვერ გადალახა. ყველა გვჭირდება, არის 05-იანი, არის 03-იანი, არის პოლიტიკური პარტია, რომელსაც შეიძლება მხარდამჭერების რაოდენობა ძალიან ცოტა ყავს, მაგრამ მას პოლიტიკური ამბიცია აქვს, მას ხელისუფლებაში ყოფნა უნდა. ხელისუფლებაში ყოფნა არ არის ცუდი ამბიცია, მას უნდა მისებურად მართოს ქვეყანა, ეს არის კარგი, როცა პოლიტიკურ მზაობას გამოხატავს, როცა პოლიტიკურ ინტერესს გამოხატავს, როცა პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზე ლაპარაკობს, ეს არ არის ცუდი და ამ პოლიტიკურ კონკურენციაში მონაწილე ყველა პოლიტიკურ ლიდერს დაუძახოს, დაჯდნენ, შექმნან ერთი დიდი სახალხო ფრონტი, ერთი დიდი წინააღმდეგობის ფრონტი და უთხრან შემდეგი წინადადება არა ის რომ ვადამდელი არჩევნები ჩატარდეს, არა. ბიძინა ივანიშვილის გარეშე უნდა ჩატარდეს არჩევნები. ჩვენ როცა 2003 წლის 15 დეკემბერს მე ერთ-ერთი სათავეში ვიყავი ამ მოძრაობის. მე კი არ მომოდი, იცით რა ასლანაბაშიძის ერთად ჩავატაროთ არჩევნები, არა. ასლანაბაშიძე წადი, ასე ვაწერდი ყველა ორმომოში. ანუ ბატონო ბურმან, რო დავაზუსტოთ, ანუ ქართული ოცნება საერთოდ უნდა გამოეთიშოს არჩევნებს, უნდა გავიდეს გვერდზე. ბიძინა ივანიშვილმა ვერ უნდა დანიშნოს არჩევნები. არჩევნები უნდა დანიშნოს დროებით მთავრობამ, არჩევნები უნდა ჩაატაროს დროებით ცენტრალურ ანუ უნდა გადადგეს საერთოდ მთავრობა. მიიღებს თუ არა მონაწილეობას. ეს ბიძინა ივანიშვილია დამოკიდებული. მე იმას კი არ ვამბობ რომ ბიძინა ივანიშვილი დუღარეთ წყალში უნდა მოახჭა, არა. მე ვამბობ რომ ბიძინა ივანიშვილი ვერ უნდა იყოს არჩევნების დამნიშნველი. ის არ არის ხელისუფალი, მოიცა არჩევნები გაყავდა და ბიძინა ივანიშვილმა ბატონო ბურმან, მივედით ისევ იმ თემაზე, რაზეც ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია სხვა დროს. არჩევნები გაყავდაო. აი რითი ასაბუთებთ? აი ამ არჩევნების გაყალბებას. გაქვთ აი რამდენი თვე გავიდა, რამდენით გაყავდა არჩევნები? დღეს შეგიძლიათ რომ ვითხრათ? ვახო, მე ეხლა სატელევიზიო გადაცემით, მე ახლა თითებზე ვერ დაგიწყებთ ამის დათვლას. არჩევნები მე ვამბობ რომ არჩევნები ჩატარდა არა თავისუფალ გარემოში და ეხლა როგორც მე უცხოეთში მყოფი მოქალაქე მე არ მომეცა საშუალება რომ საარჩევნო უბანთან მივსულიყავი რატო დარეგისტრირებდი და ვერ რეგისტრაცია ერთი წუთი ვახო ჩვენ ამაზე ვილაპარაკია იმიტომ რომ არჩევნების დემოკრატიულობის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პარამეტრი ეს არის მისი ასე ვთქვათ საყოველთაობა საქართველოში არის დარღვეული იმიტომ რომ მოქალაქემ რომელმაც მოიწადინა არჩევნებში მონაწილეობის მიღება მოქალაქეს არ მიცეს მონაწილეობის უფლება და ის მოქალაქე დარჩა ასე ვთქვათ მიღმა
რატო ეს საარჩევნო ყუთები არ გახსნეს? იმიტომ რომ საგარეო საქმეთა სამინისტრომ არ იმუშავა, იმიტომ რომ მისმა ატაშემ არ იმუშავა, იმიტომ რომ საქართველოს წინა ხელისუფლებიდან ჰქონდა ზეწოლა აქაურ საელჩოებს რომ ეს საარჩევნო ყუთები არ გახსნილიყო. მარტო ამერიკის შეერთებული შტატების იმ ქალაქში, სადაც მე ვიმყოფები, ფილადელფიაში. მე ჩემი მონაცემით, სადღაც 20, 30, 40,000-მდე ქართველი ცხოვრობს, რომელსაც ყველას უნდა. მე აქ 50-100 კაცს კი არა, ხვდები 1000-ობით ადამიანს შევხვდი ამ თვეებისა და უკვე 2 წელია თითქმის უმეტესი პერიოდი აქ გავატარე, ხვდები 1000-ობით ადამიანს, რომელსაც არჩევნებში მონაწილეობის სურვილი ჰქონდა და ვერ მიიღო. ანუ უმთავრესი პრინციპი არის ბატონო, შეხედეთ ესეც კი საკმარისი საფუძველია იმისათვის, რომ არჩევნები ჩაითვალოს არავის. აი ამერიკის შეერთებულ შტატებში სხვა არის არჩევნები, სხვა ქვეყნებშიც არის. მაგალითად საქართველოში ყველა რუსეთის რაიონში ცალკე ეხსნიან უბანს, კახეთში ცალკე ეხსნიან. ამას ხო ყველაფერს თავისი ფორმა აქვს, თუ ხელისუფლება მოიწადინებს, დაგვირდით რა ხდება. ნახოთ მე ვამბობ რომ ახალი არჩევნები უნდა ჩატარდეს, ახალი ცესკოს პირობებში, ახალმა ასე ვთქვათ რომით რომ მთავრობა უნდა ჩაატაროს. თუ მთავრობა ამას მოიწადინებს, ერთი საარჩევნო ყუთის გახსნა ნებისმიერ კომპაქტურ ადგილზე, სადაც 2000, 2500, 3000 კაცი მოიწადინებს არჩევნებში მონაწილეობის მიღებას, არავითარი პრობლემა არა. ეს არის ძალიან უმნიშვნელო ხარჯებია. გაგება არის შესაძლებელი საქართველოს აქვს იმის ფუფუნება უკვე დღეს, რომ საარჩევნო ყუთები ბევრი გახსნას. თქვენ ამბობთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატებსაც ყავს მოქალაქეები უცხოეთში და ისინი ვერ გებულობენ მონაწილეობას. კი ბატონო, გეთანხმები, მაგრამ იმათ არ უნდათ მონაწილეობის მიღება. მე კი მინდა მონაწილეობის მიღება და არ მაძლევთ ამის უფლებას. აი ამაშია საქმე. ანუ მოქალაქეს სურვილი აქვს, რომ მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა. დარეგისტრირდით და ვერ მიეცით ხმა? დარეგისტრირდით. მე საქართველოში ჩამოფრინდი და მივეცი. ახლა პირადად ჩემზე არ არის ლაპარაკი, მაგრამ ჩემმა ძმამ ვერ მიიღო, ჩემმა ძმისშვილმა ვერ მიიღო, ჩემმა მეგობარმა, დარეგისტრირდით ბატონო ბურბა. დავრეგისტრირდით, ვახო, დავრეგისტრირდით. და მე რა მიხვდი? 100,000 ადამიანი. დავრეგისტრირდით 100,000 ადამიანი და არჩევნებში მონაწილეობისათვის გაიხსნა ერთი საარჩევნო ყუთი, სულ 3,000 კაცი გაატარა. რა იქნა 97,000 კაცმა ვერ მიიღო არჩევნებში მონაწილეობა. უფრო მათემატიკურად 100,000 ნამდვილად. აი ბატონო ბურბა, 100,000 დარეგისტრირდით და ამერიკა, რომელი მასე მეუნებით, რომ აი მე გამოვითხოვა ახლა თქვენ რასაც ამბობს, რომ გადავამოწმოთ შემდეგ. საერთოდ 100,000 დარეგისტრირებული. არ უნდა ცესკო საიტზე შედი. ესე იგი დარეგისტრირდა 100,000 ადამიანი. ვახო, დარეგისტრირდა 100,000 ადამიანი და არჩევნებში მონაწილეობა მიიღო მხოლოდ მე-13-მა 33,000-მა. მეტყავ ვერ მიიღო, პრაქტიკულად შეუძლებელი გახდა საარჩევნო ყუთზე უზარმაზარი რიგი იდგა ნიუ-იორკში, ფილადელფიიდან. ეს არის სადღაც 150 იდგა რიგები და ესახარებდა ოპოზიციას ბატონო ბურმან, რომ საარჩევნო უბნებზე რიგებს რო ხედავდა ყველა ჩაგვაძლევს ხმასო ამბობდნენ. რიგი იდგა, იმიტომ რომ ხალხი ოპოზიციას ახარებდა, იმიტომ რომ რიგი იდგა, მაგრამ სწორედ მაგას ვამბობ, რიგი იდგა და ვერ მიიღეს მონაწილეობა. ხელისუფლების გამოისობით, მთავრობის გამოისობით, იმიტომ რომ არ გააკეთა პოლიტიკური ნება არ ქონდა იმისა, რომ საარჩევნო ყუთები გახსნილიყო. ბატონო ბურმან, ბოლოსკენ მივდივარ და მინდა გითხრათ, ადგილობრივი არჩევნებია დანიშნული უკვე ოქტომბერში. ზოგი პარტიისგან მოვისმინეთ, რომ არ მიიღებენ მონაწილეობას, ზოგისგან ჯერ პოზიცია არ მოგვისმენიათ, თქვენი პოზიცია როგორი არის? ადგილობრივ არჩევნებზე რა უნდა? ჩემი პოზიცია ინდივიდუალური მოქალაქისა, ემსახურე საქართველოს ლიდერისა, პოლიტიკაში მყოფი კაცისა არის კატეგორიული არა. ვერ დანიშნავს არალეგიტიმური მთავრობა არჩევნებს. დანიშნულია უკვე არჩევნები. ჩვენი ამოცანა, ჩვენი ძირითადი მოთხოვნა უნდა იყოს. როგორც იყო 2003 წლის 15 დეკემბრიდან ვიდრე 2004 წლის 6 მაისამდე. ასლან წადი. ასე უნდა იყოს ბიძინა წადი, ეს დროებითი მთავრობა, დროებითი ცენტრალური საარჩევნო კომისია თუ რაც გვინდა სახელის სხვა დავარქვათ, მეთვალყურეობის ქვეშ, ძალიან დიდი მეთვალყურეობის ქვეშ, ისე რომ არჩევნებში მონაწილეობა მიიღოს იტალიელმა, ბერძენმა, ესპანელმა, ბრიტანელმა, ამერიკელმა, ქართველმა, საქართველოს მოქალაქის პასპორტის მქონე ადამიანმა, რომ არჩევნები გახდეს დაკმაყოფილდეს ის პარამეტრი, რომელზეა არჩევნების კონსტიტუციო, ანუ საყოველთაობა. ეს არის უმთავრესი მოთხოვნა. მე ვფიქრობ, რომ თუ ქართველი ხალხი, თუ ქართული საზოგადოება წინააღმდეგობის ფრონტს გააძლიერებს, შესაძლებელია ბიზინა ივანიშვილი ოლიგარქიული მმართველობა ერთხელ და სამუდამოდ საქართველოს დაშლდეს, წესიერი არჩევნები ჩაატაროს, ერთი ადამიანია და დავაკომპლექტოთ ახალი თავი. მადლობა მურმან დუმბაძე, ემსახურე საქართველოს ლიდერი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს, ის ამერიკის შეერთებული შტატებიდან გვერდთვებოდა ეთერში და დავით ჭიჭინაძე უნდა ჩავთოთ, პარტია ტრიბუნას თავმჯდომარე. საღამოშიდობისა ბატონო დავით, მადლობა ჩართვისთვის.
საღამოშვიდობით, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ბატონო დავით, როგორ შეაფასებდით აი ამ საპროტესტო აქციებს, რომელიც მიმდინარეობს ჩვენს ქვეყანაში, რა მოიტანა აი ამ აქციებმა, როგორ ფიქრობთ? რაც მე მგონი ხალხი თავისთვის არის, პოლიტიკური სპექტრი თავისთვის არის, ვინ რას თხოვულობს უკვე პრაქტიკულად გაუგებარია, იქიდან გამომდინარე ჩვენ ხედავთ, რომ პოლიტიკური სპექტრი, ოპოზიციური თავს ვერ აბავს ამ მუხტს, პროტესტს, რომელიც არსებობდა ხალხში, რომ რაღაცა რეალური მიმართულება მიეცა, ჩვენ მაქსიმალურად უყურებთ, რომ არის მხოლოდ და მხოლოდ რაღაც გარკვეული ქმედებები იმის მიმართულებით, რომ თითქოს და რაღაცაში ესენი მონაწილეობენ. სინამდვილეში თუ გადავხედავთ აქციაში მონაწილეობს ის ადამიანები, რომლებსაც პრაქტიკულად არანაირი ბმა არ გააჩნია ამ ოპოზიციასთან. ესენი თავისთვის არიან, ის ხალხი თავისთვის არის, რეალურად მასა, რომელიც იქ დგას, არ აძლევს საშუალებას ამ ოპოზიციას, რომ მან დაიბრალოს, რომ ეს არის ამ აქციების ორგანიზატორი. აბა ეს ხალხი ვისი ამომრჩეველია, ბატონო? ტრიბუნასაც კი არ მევინებთ. ეს ხალხი ვისი ამომრჩეველია, ხო ოპოზიციურად განწყობილი ადამიანები არიან? ეს ამას ვერ ვიტყვით, რომ ან რომელიმე პარტიის ამომრჩეველია. ჩვენ მან დავინახეთ ხელისუფლებაში მყოფი ადამიანებიც, გარკვეულად მათი შვილები, ხელისუფლებაში მყოფი ადამიანები, ზოგმა პროტესტი გამოხატა. აქ არის კურსთან დაკავშირებული პროტესტი, რომელიც ახლა არ არის გასაკვირი, რომ ქვეყანაში ერთგვაროვანი მიდგომა ქვეყნის პოლიტიკური კურსისადმი არ იქნება მომხრეც და იქნება მოწინააღმდეგეც, ხო ყოველთვის არის, მაგრამ როდესაც ამაზე მოხდა პროვოცირება, ჩვენ ნახეთ, რომ ეს ხელისუფლების მხრიდან მოხდა პროვოცირება. აი ეს განცხადება, რომ ჩვენ არ მივდივართ ევროკავშირში, ამან გამოიწვია ეს პროტესტი, თორე ოპოზიციის შედეგების გამო პროტესტი არ დაწყებულა. ბატონ დავით, ისე ევროკავშირი ჩვენ გვიღებდა და საქართველოს ხელისუფლებამ თქვა უარი, მანდაც ხო არ მოხდა ხელისუფლების განცხადების ინტერპრეტაცია პრინციპში? ბატონო ვახო, მე მაგ კითხვას რატომ ვისვათ? ეგ კითხვა დაუსვით შეგიძლიათ თქვენი შეფასება მაინტერესებს. ლიდერებს, თქვენი რომლებიც შეფასება მაინტერესებს. 2017 წელს ვენებს იჭრიდნენ, არა, ვენებს იჭრიდნენ, როდესაც ჩვენ ვიყავით ქართული ოცნების წევრები, ეს ის ადამიანები არიან, პრემიერ-მინისტრი და მისი ეს ეგრეთ წოდებული უახლოესი გამორემოცვა, რომელიც ვენებს იჭრიდა, რომ ევროკავშირში და ნატოში უნდა მოხვდეთო და ამას წერდა კონსტიტუციაში. და ამის საპირწონედ, რომ ეს ჩაწერილიყო, იქნა გარკვეულწილად ჩვენი მხრიდან დათმობა იმაზე, რომ კონსტიტუციაში ჩაწერილიყო, რომ ქორწინება არის ქალის და კაცის, ანუ ოჯახი ესე უნდა ჩაწერილიყო და უცხოელებზე მიწა არ უნდა გაყიდულიყო. ჩვენ ვიცავდით ამ მოთხოვნებს ეს ადამიანები ნატოში და ევროკავშირში და პრაქტიკულად ეხლა თუ ყველამ კარგად იცოდა ევროკავშირმაც განაცხადა, რომ 2030 წლამდე აღარ გაფართოვდებოდა ევროკავშირი და რა საჭირო იყო ამ განცხადების გაკეთება. თქვენ გახსოვთ, რომ არჩევნების წინ აკეთებდნენ განცხადებას, რომ კონსტიტუციური უმრავლესობის შემთხვევაში ამოიღებდნენ ამ მუხტს კონსტიტუციიდან. ანუ რო ვერ აიღეს კონსტიტუციური უმრავლესობა, ეთყობა ამითი დააკომპენსირეს და გააკეთეს ეს განცხადება. თუ სერიოზულად შევხედავთ ახლა, ამ განცხადებას არანაირი მნიშვნელობა არ ქონდა რაღაც მიმართულების თვალსაზრისით. ეს იყო უბრალოდ გარკვეულწილად რაღაც საზოგადოების ნაწილზე მიმართული, რომ ისინი გაეხიზიანებიათ და გამოეყვანათ ქუჩაში. ბატონო დავით, მეტი არაფერი სწორია. როდესაც აი ხედავთ, რომ ადამიანები ჯარიმდებიან იმ აქციებზე, ხო? 5,000 ლარიანი ჯარიმა მოსდის, რამდენიმე შემთხვევა არის ადამიანები, რომლებსაც რამდენიმე ჯარიმა მოუვიდათ. ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან ჩვენ მოგვისმენია, რომ ეს ჯარიმები არ გადაიხადონ. საბოლოო ჯამში ხომ ყველამ ვიცით, ვისაც ბანკთან საქმე აქვს, ვერ იცხოვრებს ისე, ხელფას ვერ აიღებს და მინიმუმ საბანკო ოპერაციას ვერ შეასრულებს, ხო? აქ სრულებაზე რო არა ვთქვათ, ქონების და ასე შემდეგ და ამ დროს, როდესაც ასეთი მოწოდებები არის და დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ ლელოს ლიდერმა 650,000 გადარიცხა, ხო, ბიუჯეტში, როდესაც საარბიტრაჟო სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულება მოხდა. როგორი არის თვითონ, როცა აი ამ დავალიანებას ბიუჯეტში რიცხავენ და სხვას მოუწოდებენ, რომ ის 5,000 არ შეიტანონ თუ სხვა თანხა არ ვიცი რამდენია, ზოგს რამდენი აქვს, ზოგს რამდენი, ხო?
მე ჩემი მოსაზრება ოპოზიციასთან დაკავშირებით წეღანაც გამოვთქვი, იმიტომ რომ ესენი რეალურად არ გამოხატავენ იმ ხალხის აზრს, იმიტომ რომ მათ ტრიბუნის დადგმის საშუალებასაც არ აძლევენ. მათ მიმართვას, აი რო იტყვიან გახსოვთ თქვენ როგორ ხდებოდა ხოლმე ტრიბუნა იდგმებოდა, იქ ხდებოდა მიმართვები და გარკვეულწილად რაღაც მუქარები, რომ რაღაცას გააკეთებდნენ. ხო, ჩვენ რეალურად ნახეთ, რომ როცა კი კრიტიკული მომენტი დადგა, ამ ოპოზიციამ ყოველთვის შეასრულა პირიქით ისეთი როლი, როგორიც აწყობდა ქართულ ოცნებას. ხო, ყოველთვის მუხტი დააგდო, გარკვეულწილად მოახერხა ის, რომ ადამიანებში პროტესტი მოეკლა და ეხლა დღეს შეეუნებიან 5000 არ გადაიხადო და ზოგადად ჯარიმები არ გადაიხადო. მართალს ბრძანებთ ამ ადამიანებს პრაქტიკულად უზღუდავენ ყველაფერს. ანუ ვერანაირ მომსახურებას სანამ ის 5000 ლარი არ დაიფარება, ეს ადამიანები ვერ მიიღებენ. ანუ ორი ვარიანტია, ან უნდა დაფარო და გააგრძელო ცხოვრება, ან თუ არ დაფარავ, შენ ვერანაირ რო იტყვიან მომსახურებას ვერ მიიღებ ფინანსურს, იმიტომ რომ თუნდაც იგივე ბანკი, რომელსაც TBC ქვია, იქაც რო გქონდეს ანგარიში, იმ 5000 ლარს სანამ არ ჩამოგაწერს, არანაირ გადარიცხვას არ შეასრულებს. ასე რომ ეს არის პოპულისტური განცხადებები, ამას არავითარი კავშირი არ აქვს ბრძოლასთან და პროტესტთან. ეს არის რომ თითქოს რაღაცას ახერხებენ და რაღაც ბრძოლის ფორმას ინარჩუნებენ, თორე შეხედეთ ხო რა სად არის ეს ბრძოლა. ანუ დღეს რო ერთი ვინმე უცხოელი გამოჩნდეს ცოტა ავტორიტეტული და რო უთხრას რომ აღიარეთ არჩევნები, შედით პარლამენტში, გარედან არ აძლევენ ამის საშუალებას. 2020 წელში 21-ში გახსოვთ თქვენ პირიქით ხდებოდა შარმიშელი დადიოდა აქ რომ არჩევნები აღიარებულიყო და მიაღწიეს. ანუ კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა რომ ამ ოპოზიციას არანაირი საკუთარი გზა არ გააჩნია. ეს არის ჯგუფი, კატეგორია ადამიანების, რომლებიც მუდმივად გარედან ელოდებიან რაღაც განცხადებებს და ხედავთ კიდევაც ხო საკუთარ ხალხთან კომუნიკაცია. მე თუ მკითხავთ, როცა გაყალბებაზე ვსაუბრობთ, ამ ოპოზიციის სასარგებლოთაც ძალიან ბევრი რამე გაყალბდა რა და მუდმივად ეს ხდებოდა. ყოველთვის გარიგება. ისეთი ძალები, რომლებსაც გარკვეულწილად ნეიტრალური პოზიცია უკავია თავისი შეხედულებით, ხო, გამიჯნული ქართული ოცნებიდან და გამიჯნული ნაციონალური მოძრაობიდან, ვერანაირ ხმებს ვერ აგროვებენ, მათ რესურსი არასოდეს არ ყოფნის. ანუ თუ წინასწარ კვლევებში ჩანს ხოლმე, რომ ყველაზე მეტი ადამიანი ესეთია, რომელსაც არც ოცნება უნდა და არც ნაციონალური მოძრაობა, რატომღაც ეს საარჩევნო შედეგები, როცა ითვლება, იქ არასოდეს ეს ხმები არ აღმოჩნდება. ნუ გარკვეული ფენომენია, ანუ უნდა ვთქვათ, რომ ესე იგი საკუთარი მოსახლეობა, რომელიც დღეს საქართველოში ცხოვრობს, გარკვეულწილად ატყუებს საკუთარ თავს, ატყუებს ყველა სოციოლოგიურ კვლევას და აქედან გამომდინარე, რომ ღებულობთ ეს გაუაზრებელ შედეგს. 65%-მდე ყველა კვლევაში ჩანდა, რომ არც ერთს არ უჭერდა მხარს, საბოლოო ჯამში ოცნებამ და აი ამ ოპოზიციამ ერთად 95% აიღო. ნუ ახლა ადგილობრივ არჩევნებთან დაკავშირებით მეორე კიდე ხა ადგილობრივ არჩევნებთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, ჩანიშნული არის ხო ეს ადგილობრივი არჩევნები ოპოზიციის ნაწილისგან მოვისმენთ, მაგრამ სანამ არ იქნება ახალი საპარლამენტო არჩევნები, ნაწილს ჯერ არ გაუკეთებია პრინციპში განცხადება. თქვენ რას აპირებთ ბატონ დავით? ბატონო ვახო, ერთი რამეა რა, უბრალოდ გამოჩნდა, რომ ეს არჩევნები მე 2024 წლის არჩევნებზეც ვიძახდი, კვანძს ვერ გახსნის ამ ქვეყანაში. არ არსებობს, ეხლა თქვენ შინაგანად, შინაარსობრივად უნდა იცნობდეთ, ვინ ატარებს და ვინ გეგმავს და ვინ იღებს ამ კანონებს რა. იმ ხალხს არანაირი სურვილი არ აქვს გარკვეულწილად რეალური სურათი აღიქვას. ისინი ყველანაირად შეეცდებიან მაქსიმალურად აი ამ ტრის ხატის შექმნას. ძალიან კარგად აწყობთ, რომ ნაციონალური მოძრაობა, რომელიც პრაქტიკულად 2017 წელს უკვე გარდაცვლილი იყო, რომელიც აღარ არსებობდა, მისი რეანიმირება მოხდა 2018 წელს, იმიტომ რომ დაინახეს, რომ ნაციონალური მოძრაობა არის ერთადერთი საშუალება ამ ქვეყანაში მუდმივად ხელისუფლებაში ყოფნის. არაფერი რო არ აკეთო, ხალხს იმდენად დიდი ზიზღი აქვს ნაციონალურ მოძრაობასთან მიმართებაში, რეალურად ხელისუფლებაში დახტოვებენ, ოღონდ ის არ უნდა იყოს. თუმცა არის შინაარსობრივად აი შიგნით გამოსა. ვინ არის დღეს ქართულ ოცნებაში მყოფი ადამიანებიდან, ვინც არ იყო ნაციონალურ მოძრაობაში და ვინც არ უჭერდა მხარს ნაციონალურ მოძრაობას. აი ეს არის ყველაზე დიდი პარადოქსი. ანუ გამოვიდა, რომ რეალურად ნაცმოძრაობა არის
ყოფილი და ახლანდელი და რა ვიცი, ახალი წევრებით გაჯერებული. მე მგონი ნაციონალურ მოძრაობაში ახალი წევრები გაცილებით მეტია, ვიდრე ქართულ ოცნებაში არანაციონალური მოძრაობის წარსულის მქონე ადამიანები. საერთოდ ახალგაზრდები, ვინც წამოვიდნენ ახლა დღეს რო არიან აქტიურად ჩართული პოლიტიკაში, ისინი მაგ დროს რაღაცა დროს ბატონ დავით ნაციონალურ მოძრაობას პატარები იყვნენ და რაღაცა დროს ნაციონალურ მოძრაობას ძალიან დიდი ნაწილი უჭერდა, ხო? მოსახლეობის შევალდაძის ხელისუფლების შემდეგ სხვადასხვა დროს, რა თქმა უნდა, მხარდამჭერების დაკარგა და ზოგიერთი ლიდერიც წამოვიდა. ესე ამ პარტიიდან და ბუნებრივია, ისინი შეიძლება მაგრამ ვინც 2013 სხვა პარტიაშიც, ხო? ვინც 2013-ში, 12-ში, 14-ში უჭერდა მხარს, ეხლა იმ ხალხზეც ეგეთი ძალიან ბევრია და ვინც ნაციონალური მოძრაობის სიით მოხდა კაცო პარლამენტში 2012-ში რა ადგინათ, ეხლა მაგაზე არ დავიწყოთ, ეხლა ვიღაცების გასაგებია არ ჩვევიათ თქვენ ყოველთვის არა, მე არავის არ ვიცავ, ობიექტურად ლაპარაკობთ არჩევნებზე. დიახ, ადგილობრივ არჩევნებზე რომ მიპასუხოთ, მე ბატონი ნუკრი ხანთარია გველოდება უკვე და დიახ. რას აპირებთ ადგილობრივ არჩევნებზე? აი ერთი რამე მითხარ, თუ რეალურად არ მოხდა ლეგიტიმაცია ამ პარლამენტის, იმ თვალსაზრისით რომ არ აღიარა. მე ჩვენზე და ზოგადად სხვა პარტიებზე, აი ვინც ეგრეთ წოდებულმა გადალახულებმა თავი რო დაირქვეს და პროდასავლურმა პარტიებმა, ხო? აი მე მაინტერესებს მათ რა მორალით უნდა მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა, ხო? იმიტომ რომ ეს გამოვტოვეთ, აქ არალეგიტიმური საარჩევნო სისტემა ხო არ იცვლება რა. იმ მანქანებით ჩატარდება. იგივე რომლის მიმართაც საკმაოდ სერიოზული პრეტენზიები იქნა გამოთქმული. თქვენი პარტია რას აპირებს? მაგრამ მე არაფერი არ გამიკვირდება. თქვენი პარტია რას აპირებს? ჩვენ პირდაპირ გეტყვით რა, ჩამოყალიბებულები არა ვარ, ჩვენ გვაქვს კონსულტაცია, უბრალოდ საერთოდ ერთი რაღაცა არის რა. 91-92 წლის გადატრიალების შემდეგ, როდესაც ავირიეთ და მოხდა არალეგიტიმური ხელისუფლების მოსვლა სახელმწიფოს სათავეში, ხო? იმის მერე აი ბუნებრივად კანონზომიერად მივედით იქამდე, რომ დღეს მთელი სოფლიო გვეუბნება, რომ ჩვენ ვართ არალეგიტიმური ხელისუფლების პირობებში. ანუ 30 წელი ვეწვალეთ, რომ როგორმე რაღაცა გაგვეправებია, ანუ რაღაცნაირად შეგვენიღბა, ხან ვინ მოგვეხმარა, ხან, მაგრამ საბოლოო ჯამში რო იტყვიან არ ხდება იმის გაправება, რაც ვერასოდესვე ის ბოროტება, რომელიც ჩადენილია 91-92 წლებში, აი ესეთი არჩევნებით, ესეთი უმსგავსო მართვით, როგორც ზოგადად 70 წლის განმავლობაში ხდება, ვერანაირად ვერაფერ გაправდება და მივალთ იქამდე, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ შეიძლება ისევ და ისევ იმ პრობლემის წინაშე დავდგეთ, რომელშიც ვიდექით 91-92 წლებში. ჩვენ სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა შეიძლება დავკარგოთ, დააკვირდით ძალიან საინტერესო მოვლენები ბჭყალებში ვითარდება რეგიონში. საუბარია ახალ კარიდორზე, ტრანზიტულ კარიდორზე ლაპარაკი. თუ ის გაიხსნა საქართველოს თავის მნიშვნელოვან ფუნქციას, რასაც ტრანზიტული ფუნქცია ქვია, რომელსაც დღეს სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს აღმოსავლეთ, დასავლეთ დერეფნის თვალსაზრისით, ეს შეიძლება ჩანაცვლდეს. და მე არ გამოვრიცხავ, რომ ჩვენმა მეზობლებმა ხელი შეუწყო, რომ საქართველოში მაქსიმალურად ისეთი სიტუაცია შეიქმნას, რომ აქ სტაბილურობა უკვე სანატრელი გახდეს და რეალურად ტრანზიტი აერიდოს ჩვენს ქვეყანას და ის შემოსავლები, რომელსაც ჩვენ ვღებულობთ, აცდე მადლობა ბატონ დავით სხვა მიმართულებით და პორტებზე და აი მაიმუნობებზე, რასაც ჩვენ უყურებდით და კარგად ახსენეთ თქვენ ლელოს ლიდერი, რომელიც თავის დროზე სახელმწიფოს ხარჯზე აპირებდა არასაკუთარ ხარჯზე, გადახედეთ მის მოხსენებებს ზოგადად 2016-2017 წლებში როგორ დადიოდა პარლამენტში და როგორ თხოვლობდა, რომ სახელმწიფოს მისთვის თურმე უნდა აეშენებია პორტი და მას უნდა გაეწია ექსპლუატაცია და სარგებელი მას მიეღო და არა ქართულ ხალხს. აი ესეთი ადამიანები არიან და ეხა ისინი ბიზნესშიც ესეთები იყვნენ, მე არ მგონია რომ პოლიტიკაში მათ რამე სხვა ამოძრავებდეთ. თუ არა საკუთარი სარგებელი. მადლობა დავით ჭიჭინაძეს და ბატონ ნუკრი ხანთარია შემოგვიერთდა ბათუმის თეატრის სახათრო ხელმძღვანელი საღამოშიდობისა. ბატონ ნუკრი, მადლობა რომ მოხვედით და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ბატონ ნუკრი, როგორ შეაფასებდით აი ამ სიტუაციას? პრინციპში არჩევნებამდე ჩვენ ვისაუბრეთ, არჩევნების შემდეგ როგორ უყურებთ რაც ხდება ეს პოლიტიკური რაღაც დროს არჩევნებზე ლაპარაკი. იმის შემდეგ სულ არჩევნები გვესმის, ხო? მით უმეტეს ოპოზიციის. დიდი მადლობა ბატონ ახმოწევისთვის. ახლა მე კარგი ხანია იცით რომ გამოსული ვარ პოლიტიკიდან, როგორც საზოგადოების წევრი, რა თქმა უნდა. ოპოზიციით ხარ ცვალეთ. რა თქმა უნდა თვალს
ადევნებ და ის რაც აი ამ ბოლო ხანებში მოხდა და ახლაც კიდევ რაღაც ნარჩენები არის და ხდება, რა თქმა უნდა ეს სამწუხაროა და რაღაც კვალს ტოვებს და თითქმის ბევრ სფეროში შეაღწია ამან და თავის და ზოგი შეგნებულად, ზოგი კიდევ შეუგნებლად, არ ვიცი, მაგრამ ეს პროცესი არის ქვეყნის დამოუკიდებლობის წინააღმდეგ. ეს აშკარაა, რაც ახლა კიდევ ხდება და ამაში რა თქმა უნდა, თავარი შემსრულებლები და არიან სწორედ აი ეს ეგრეთ წოდებული მავნებლური ოპოზიცია, რომელიც იკვებება ევროპული ბიუროკრატიისგან და მათი მიზანი კიდევ არის, რომ ალბათ დაუმტკიცონ ამერიკას ან სხვას, ეხლა ვარაუდობ მე, რომ აი რამდენიმე ქვეყანაზე მათ აქვთ გავლენა და სამიზნეთაც რამდენიმე ქვეყანაა პრინციპში შერჩეული, მათ შორის საქართველოს და აქ უნდა ითქვას სასახელოდ სწორედ ქართული ოცნების და საზოგადოების უმრავლესობისა, რომელიც აი ბეწვის ხიდზე და ძალიან მტკიცედ დგას და ბუნებრივია, რომ ეს ვერ განვითარდება. საერთოდ რაც არ ვითარდება, რასაც განვითარება არა აქვს, ის აღარც ინტერესს უკვე აღარ ბადებს და უკვე ჭაობდება და აი ახლა ამასთან გვაქვს ჩვენ ფაქტიურად საქმე უკვე რაც არის შემორჩენილი, მაგრამ ხო ესეც თავისთავად ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ ნუ მაინც რაღაცა გარკვეული პროცესი ადგილზე, მაგრამ ეს გარკვეულად მაინც ტრიალებს და ჰაერში არის ბატონო, აი ამ აქციების დროს ხელოვანი ადამიანებიც ვნახეთ აი ამ საპროტესტო აქციებზე, დაკავებული არის ერთ-ერთი მსახიობი. ერთი არა რამდენიმე ხო. ნახეთ სხვადასხვა თეატრების წინ აქციები, მათ შორის დღეს აი მაგალითად თქვენი ერთ-ერთი მსახიობის განცხადება გავრცელდა, რომ ერთი მსახიობი გაუშვეს თეატრიდან, რომ სხვა მსახიობების გაშვება იგეგმება ბათუმის თეატრიდან, მისი განცხადებით გეუბნებით აქ აგერ პირდაპირ ეთერში ხარ და იქნებ არავით არ რა ხდება ხო? არავით არ შემთხვევაში პოლიტიკური ნიშნით ეს არ ხდება, მაგრამ ადამიანი ნებისმიერ სამსახურში, მით უმეტეს თეატრში, რომელიც არ გამოცხადდება რეპეტიციებზე, სპექტაკლებზე, ამ დროს სხვაგან მოკრავ თვალს მას, ბუნებრივია ის მავალეობას არ ასრულებს და ეს თავისთავად იწვევს უკვე გარკვეულ პასუხისგებლობას. ეხლა ჩემთვის ძალიან რთულია სიმართლე გითხრათ, ნებისმიერი ადამიანის გაშვება, მით უმეტეს რომ ყველაზე რაღაც გარკვეული ამაგი მაქვს, მაგრამ სხვანაირად შეუძლებელია თეატრში, სადაც სწორედ კოლექტიური შემოქმედება. რაც შეეხება იმ ხალხს, რომელიც დაკავებულია, რა თქმა უნდა, ეს ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ამაში არის უდიდესი ბრალი სწორედ ის, რაცაც ეს ეგრეთ წოდებული მავნებლური პარტიები აკეთებენ, მათი გაქეზებით, მათი სწორედ ხელის შეწყობით, მათი დანაშაულია ეს ყველაფერი, პირდაპირ ვამბობ და ეს პროცესი რო გაჩერებული ყოფილიყო უკვე და ყველას რო შეეგნო, რომ აი სად მივდივართ ახლა ბოლო-ბოლო, აი რამდენჯერ უნდა ვერ ხვდებით იმ ღობეზე და რა და მოდი გავჩერდეთ და შევქმნათ ალტერნატივები, წარმოიშვეს ლიდერები წარმოვიდნენ, რაღაცა სხვა საკითხი სხვაგან გადავიტანოთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ხალხიც უკვე გარეთ იქნებოდა, მაგრამ არა, ერთი და იგივე ეს ტკეპნა მიდის ფაქტიურად და ეს რა თქმა უნდა აზიანებს სწორედ არავითარი პროცესის სიმართლისა აქ აღარ არის. ჯერ ერთი ტყუილია თვითონ ძირში. პარლამენტი არ რა თქმა უნდა არჩევნები არ გაყალბებულა. აბა ამდენი ხალხი ჩვენ ახლა უმრავლესობა რო ასე უყურებთ, რატომ მაშინ? ხო ეს შეგრძნება რასაკვირველი არ არის და მაგრამ ეს არის მოგონილი ევროპული გზიდან გადახვევა შემდეგ ხო ეს მოგონილი თემა. ევროპული გზიდან გადახვევაც რაში გამოიხატა ის, რომ არ გიღებენ და შენ როცა ეუბნები, რომ ერთხელ მოგიკაკუნე, ორჯერ მოვედა, მეუბნები, რომ არა, წადი არ მოგიშვებ ჯერჯერობით შენ, მაშინ რო ვეტყვი, რომ კაი, როცა მოგინდებათ მითხარით და მე მოვალ, აბა რამდენჯერ მოვიდე, ეს არ არის ევროპული გზიდან გადახვევა და ასევე უმთავრესი რაც არის, რომ ხალხში არავითარი ავტორიტეტი ამ ეგრეთ წოდებულ ლიდერებს ხვდებით, რომ არა აქვთ და არც ლიდერები და არც სახალხო ეგრეთ აი რაღაცა ხალხი, რომელიცაც ავტორიტეტი, სახალხო ლიდერ შეიძლება დავარქვათ, აი კაცი გამოჩნდა, მოდი ახლა რაღაცა გავაკეთოთ, ხო? აი ეს
ასეთი რამეც ხო ბუნებაში ყოველ შემთხვევაში ყველა დროს ბუნებაში არ არსებობს. თავის დროს ეროვნული ხელისუფლებაც ლიდერებით მოვიდნენ, შემდეგ იმ არეულობის დროს შევარდნაძეც ისე მოვიდა, სააკაშვილიც და ბიძინა ივანიშვილიც, ხო? გეტყვით ეს საკნების აქცია სამი თვე ვიყავით ჩვენ მაშინ ოპოზიციაში და ხელოვანები ქართული აკადემია გახსოვთ ალბათ. ნონა გაფრინდაშვილი და ხონდა ხო ასეთი რამე და რამდენიმე მსახიობი იყო იქ ჩვენთან ნინელი ჭანკვეტაძე, გოგი ქავთარაძე, გია ბურჯანაძე, ხო? თეატრიდან ვიტახით თვითონ და სამი თვე მოგვიწია იქ დგომა და ნუ ყველაფერი გაჩანაგდა. ფაქტიურად, ნუ არავითარი შანსი აღარ იყოს ოპოზიციური ველი, ფაქტიურად არ იყო სანამ არ გამოჩნდა ბიძინა ივანიშვილი თავისი სწორედ აი წინა წარსულის თავგადასავლით, მისი აი ამ მეცენატური მდგომარეობით და აი აქ წამოვიდა მეორე სუნთქავი. ახლა ანუ თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ მოსახლეობის ანუ როგორც ვისმენთ, ხო, იგივე ოპოზიციის ლიდერებისგან, საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი უფრო მეტად, რომ ქუჩაშია გამოსული, ასეთ განცხადებებს ხო ვისმენთ, მაგრამ რომ აღარ უნდა ეს ხელისუფლება, ანუ ეს არის არასწორი ინფორმაცია ამას ამბობთ. თქვენ როგორ ფიქრობთ, ახლა ეს საქართველოს უდიდესი ნაწილია გამოსული. არის რაღაცა ნაწილი ზოგს პირადი, რა თქმა უნდა, აქვს. ზოგი რაღაც თავგადასავალში ახალგაზრდა და მოწონს და გონია რომ ეს რაღაცა ქვეყნისთვის სასარგებლო საქმეს აკეთებს, მაგრამ სინამდვილეში ფიქრობ რომ ყველა ალბათ გაიაზრებს ამას, რომ ეს არის რაღაცა გარკვეული ინსტრუმენტები არიან და სწორედ ვიღაცის ხელში. და აქ პირველ რიგში აზიანებენ საქართველოს დამოუკიდებლობას და სუვერენიტეტს აზიანებენ. აქ და აი ამ ბეწვის ხიძზე და ჩვენ ამ კონტექსტში რატო უყურებთ? ხო და არ უყურებთ სოფლიოში რა ხდება და ვერ ხედავთ სოფლიოში როგორ ირღვევა ურთიერთობები, როგორ წესრიგი ახალი ჯერ არ დამდგარა, ძველი უკვე ნახეთ თითქმის აღარ მუშაობს იქა, რა ცვლილებები მიდის, კონსერვატორები როგორ გაცილებით მძლავრდებიან და როგორ მიდის ნებისმიერი ქვეყანას თავისი ინტერესების სასარგებლოდ და ამას აკეთებს დღეს სწორედ ჩვენი ხელისუფლება და აი ამაში მიდის ხელის შეშლა, რაც სამწუხაროა და სამწუხაროა რომ აქ ჩემი კოლეგებიც მონაწილეობენ, ესეც რასაკვირველია და საერთოდ თეატრის გადაყვანა რევოლუციურ რელსებზე ეს ძალიან აი ნახეთ თეატრი რას იზავთ, ანუ არასწორი არის, მოვისმინეთ ხო ერთ-ერთი რეჟისორისგან. რა თქმა უნდა, ძალიან ცუდია ესა და ეს უკვე ნიშნავს საკუთარი პროფესიაზე ხელის აღებასაც კი, იმიტომ რომ თეატრი პირიქით უნდა რაღაც საფიქრებდეს, რაღაც კითხვებს სვავდეს და არა რაღაცა ამ ხალხს ასე აქეთ-იქით სამწუხარო რეჟიმში ამყოფებდნენ. ეს ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია და აი თქვენ ბატონო უკრი, ჩვენ ოპოზიციისგან მოგიყვანეთ მაგალითები, რასაც აცხადებენ, ახლა უნდა გკითხოთ ხელისუფლების პასუხი რაც არის ხოლმე, რომ აი სუვერენიტეტის დაცვა მიდის და რომ ქვეყანა ომს ააცილა ხელისუფლება. თქვენ მართალია წლებია წამოხვედით ხელისუფლებიდან, მაგრამ გქონდათ ეს განცდა, რომ ქვეყნის ჩართვა უნდათ გარკვეულ ძალებს ომში? ხო, რა თქმა უნდა, ეს და ფიქრობ, რომ ეს ახეზე იყო, როგორც კი უკრაინასთან ომი დაიწყო, მაშინვე წამოვიდა უკვე, არ გახსოვთ, ეხლა ამის მაგალითები არის, ვიდეოებიც არის, ხო? ასევე ეს არასამთავრობოები, რომელიც ჩაერთვნენ ეგრევე და ამბობდნენ, რომ აბა იარაღი გავგზავნოთ, აბა ეს გავგზავნოთ, ამ დროს უამრავი დახმარება გაუწიეთ ჩვენ უკრაინელებს, აქაც ბათუმშიც რამდენი სკოლაში სწორედ მივიღეთ და ეხლა იარაღის გაგზავნა უკვე პირდაპირ ოფიციალურად ჩართვას ნიშნავდა, მოხალისეების სამთავრობო რეისით წასვლა, ესეც ხო ჩართვას ნიშნავდა და თავარი რაზეც ისინი ამბობდნენ, რომ სანქციები რუსეთს დაუწესებთ. ეხლა და ამაში ძალიან კარგად გონივრულად და მტკიცედ მოიქცა ქვეყნის ხელისუფლება, თორე ახლა ჩვენ ძალიან სავალალო მდგომარეობაში ჩავარდებოდით. იმათ ვერაფერს ვერ დავაკლებდით და ჩვენ საკმაოდ თავადკიებულები ვიქნებოდით ახლა. აი ეს პროცესი წაიყვანა, მაგრამ ეს არ დამთავრებულა, მინდა გითხრათ და მართალია თითქოს ფინიშისკენ და რაღაც ბოლოსკენ მიდის და ახლა ტრამპის მეცადინეობები, რომელიც არის და ასევე მარკ რუბიო და იგივე მასკი, და ეს ჯგუფი, რომელიც მოვიდა ახლა სწორედ ამერიკაში, მაგრამ ეს არ არის მათი პირადი ახირებები, ეს აირჩია უმრავლესობამ და სწორედ არჩევნებზეც იგივე საუბრობდნენ ისინი, რასაც ახლა აკეთებენ. აი ახლა გამოიკვეთა უამრავი რამ, რომ რაში იხარჯებოდა ამერიკელების ფული, ხო, ამას წინათ იყო კონგრესზე
ტრამპმა თვითონ ჩამოთვალა, ზოგი ღიმილსაც იწვევს ამაში, მაგრამ ამ ღიმილს აი 300 წლის ცოცხალი ადამიანი თურმე 200 წლის სადაც უხდიან, ხო? ესე იგი აი კორუფციული სქემა, თაგვების ტრანსგენდერობის შესახებ რაღაცა ხო უამრავი თანხა და უამრავი რაღაცა. ეს თავისთავად უკვე ნიშნავს როგორ იყო ჩაფლული კორუფციაში თვითონ და რა ატკატები ალბათ მოდიოდა და არ იყო გამორიცხული და ასეც იქნებოდა აქაც რა თქმა უნდა. ეს იწმინდება, ერთი მხრივ შიშულდება. მე მგონი ეს ყველაფერი უნდა ადრე კი არა, ნუ ძალიან მალე ალბათ უკვე უნდა დაიწმინდოს და ვფიქრობთ, რომ ჩვენ ასეთი გზით უნდა შევინარჩუნოთ უპირველეს ყოვლისა ერთი მხრივ მშვიდობა, მეორე მხრივ ეკონომიკური სტაბილურობა და დანარჩენი ყველაფერი ეს ურთიერთობები აუცილებლად აღდგება, იმიტომ რომ ეს ბიუროკრატია არ არის ახლა მარადიული და უკვე ვხედავთ ჩვენ რა ხდება გერმანიაში, საფრანგეთში, ვინ მოდიან, როგორ მოდიან, რანაირად და ყველა მოდის თავის საკუთარი ქვეყნის ინტერესებით. არავინ არ მოდის სოფლიოში რაღაცა გარკვეული დემოკრატიის სახელით, რომ იმას უნდა მივეხმაროთ, არა, ყველას თავისი პირადი ინტერესები აქვს. ეხლა აქ თავარია დროზე მოხერხდეს უკრაინაში ომის დამთავრება. ვფიქრობ, როგორც კი უკრაინაში ომი დამთავრდება, აბსოლუტურად სხვა ბილიკები გამოჩნდება უკვე და აი ეს მომენტი, რომ მშვიდობის გზაზე გვაქვს, ეხლა ჩამოკიდებულები ვართ, რომ აქ რაღაცა მართლაც უბედურება არ ატყდეს, ეს საშუალება გაიგებს. იმ დროს, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ანუ წინა ადმინისტრაციისგან განსხვავებით აღარ გვესმის ხო საქართველოს ხელისუფლების კრიტიკა, ამის ფონზე ევროპიდან მაინც კრიტიკა არ წყდება, ხო? რამდენიმე დღის წინ ესტონეთიდან იყო და ბალტიის პირეთიდან, ხო? ეს სანქციები თუნდაც ქართველი ვთქვათ დეპუტატები კი არიან, მაგრამ ოლიმპიური ჩემპიონების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რას ნიშნავს ეს? სამარცხინოა და სწორედ აი ბალტიისპირეთიდან მე მიყვირს და შეწუხებულები და არიან სხვათა შორის ახალობლებიც კი, ვინც კი დაუშვათ მაგ კონტაქტი აი ბალტიისპირეთის მთავრობები რა სამარცხინოს აქციელში შევიდნენ აქ და ვისი დაკვეთით როგორ ეხლა მე ამას დაბეჭდებით ვერ ვთქვა რა ფაქტი ხო არის ეხლა რომ ტალახაძეს რომ სანქციებ ასევე რომ რაღაც სანქციები და ვიქტორ სანიკიძეს რომელიც იქ თამაშობდა და ასრულებს შენ აი იგივე კალაძეზე იგივე უკრაინაში რო ახლა ნუ რაღაც აი მართლა ეს არის ძალიან დიდი სირცხვილი და ადრე თუ გიან ალბათ მათ თუ არა მათ თავმავლობას შემდგომი ვინც მოვა იმათ მაინც შერცხვებათ და ბოდიშები აქვთ მოსახდელი იმიტომ რომ ბალტიისპირეთთან ჩვენ ყოველთვის გვერდში ვედექით და ჩვენ ვიღებდით სხვათა შორის პირველ დარტყმას აი ეროვნული მოძრაობის დროსაც კი ესენი ძალიან მშვიდად ძალიან წყარად იმ სახალხოის გახსოვთ ალბათ დეპუტატების შეხვედრა დაეწყობოდნენ ისე მარშით გადიოდნენ გამოდიოდნენ ეს მხოლოდ საქართველოში მოხდა სწორედ აი ეს ყველაზე დიდი სისხლისღვრები და 9 აპრილს და რაღაც გულისხმობ, ხო? მათ უფრო უნდა ახლა რამ გამოიწვია ეს თუ არა რაღაც არ ვიცი ახლა რა დავარქვათ იმათის ზოგი deep state ძახის ზოგი ომის პარტია ზოგი რა ვიცი თუ გინდათ თქვენთვის რა არის თუ გინდათ სხვა რა ნებისმიერ მასონები დავარქვათ თუ რა არის რაღაცა ხომ ყოველ თქვაში რაღაცა მათ რო ეს ჭირდებათ ახლა უჭკო ხალხი ხო არ არის რა მათ ეს ჭირდებათ როგორც ჩანს მათ ჭირდებათ ვიღაცის თვალში რომ აი ჩვენ აი ამას ვაკეთებთ და ჩვენ შეგვიძლია ეს გაკეთება მაგრამ არ არის ეს სამართლიანი და არ სამართლიანია და არც ნეობრივი არ არის რა ესე რომ დარჩეს და მე მგონი ადრე თუ გვიან და ბალტიისპირელი ხალხი კიდე ახლა ჩვენთვის თეატრები იქნებოდა ეს კულტურა ყოველთვის ახლო ურთიერთობაში ვიყავით და ესეც უნდა ალბათ გაგრძელდეს მაგრამ ნუ ხელისუფლებები მიდიან და მოდიან მოგეხსენებათ და ასევე უნდა კითხოთ ბოლოსკენ მივდივართ პარლამენტში ერთმანეთის მიყოლებით იღებენ სხვადასხვა თქვათ კანონებს მაგალითად ახლა მედიის შესახებ კანონი რომელიც ბრიტანული მოდელის იქნება ქართული ოცნება ამას გვეუბნება ასევე ნაციონალური მოძრაობის დროშადენი დანაშაულების შესახებ თქვენ იცით რომ არის კომისია შექმნილი ყველაფერ ამას თქვათ ქართული ოცნების ყველა აი ამ ინიციატივებს თუ ამ საკანონმდებლო პაკეტებს რომელიც შესული არის ხო პარლამენტში თუნდაც ფარას შესახებ რომელმაც უნდა ჩაანაცვლოს ის კანონი ოპოზიცია უწოდებს რომ აი ამით რეპრესიები ხდება ხალხზე თქვენ როგორი აღქმა გაქვთ ეს სახელმწიფოს დაცვისთვის არის გადადგმული თუ აი შეიძლება რაღაცაში გაიზიაროთ ოპოზიციის არგუმენტები არა ეხლა ეს გამოწვეულია არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე ხო ყველაფერი რაღაცა გარკვეულმა მოვლენებმა გამოიწვია და
პირველ რიგში ახლა სახელმწიფოს სჭირდება სიმტკიცე და მდგრადობა. თუ აქ რაღაცა გადაჭარბებას ექნება ადგილი, მე დარწმუნებული ვარ, რომ ის ისევ მე ან შეიცვლება, ან გაუქმდება, მაგრამ ამ ეტაპისათვის რაც ხდება, ეს მხოლოდ და მხოლოდ არის ერთადერთი მიზნით, რომ ამდენი შემოტევების დროს, ამდენი შემოტევები რაც არის შიგნიდან, მაინც ასეთი წუწუნი გარედან და ეს ამას გაუძლოს სახელმწიფომ და კანონით დაიცვას თავი. იგივე, სხვადასხვა კანონებია, ახლა სიპის კანონიც არის საჯარო სამართლის იურიდიული პირების თეატრების კანონშიც რაღაც ცვლილებები შეაქვთ. სხვათა შორის უნდა გითხრათ, რომ აქამდე მოქმედი კანონი ჩემი ინიციატივით იყო და კომიტეტის სახელით მაშინ გავიტანე, აქამდე იმუშავა იმ კანონმა, ახლა რამდენიმე ცვლილება შედის, ზოგიერთი კითხვები მეც მაქვს, დაუშვათ ამას დაკავშირებით და ვაცნობა კიდეც მინის, მაგრამ იქ იყო ერთი შეუსაბამობა, მინდა რომ ეს საზოგადოება მიცოდეს კიდეც ჩვენ კანონში, რომელიც 12 წელს მივიღეთ, შრომის კოდექსთან იყო შეუსაბამობაში და ასევე და გასწორება ხდება. ხო და ახლა მისი გასწორებები ხდება და პაკეტის ნაწილია, თუმცა რაღაც გარკვეულ ცვლილებებში მე მაინც მაქვს ჩემი წინადრები და ეს გავგზავნე მინისტრს და მედია რომ ამას განიხილავენ, ნახოთ. მადლობა ბატონ ნუკრი რომ მოხვდით და მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ბატონ ნუკრი ქანთარიას უსმენთ და კიდევ ერთი პირდაპირი ჩართვა უნდა გქონდეს ახლა ამერიკიდან. პიმბენ ყურაშვილი, ექიმი, კონექტიკუტის უნივერსიტეტის პროფესორის, საზოგადოება ქართულის წევრი შემოგვიერთდება, მას ჩავთვალთ ახლა პირდაპირ ეთერში. საღამო მშვიდობისა, მადლობა ჩართვისთვის. საღამო მშვიდობისა. თქვენ შორს ახართ საქართველოდან, მაგრამ ქართულ ამბებში ჩართული ხართ ასე ონლაინ. რა შეგიძლიათ თქვათ, რა მოვლენებთან აქვს ახლა ჩვენს ქვეყანას ადგილი და როგორ ხედავთ საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატებიდან რა ხდება დღეს ჩვენს ქვეყანაში? გამარჯობა ბატონო ახო, პირველ რიგში დიდი პატივისცემა თქვენ და თქვენს გადაცემას. მადლობა ჩართვისთვის, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. ხო, რაც შეეხება საქართველოს იმ კონტექსტში თუ რა ხდება დღესდღეობით მსოფლიოში, როგორც ხედავთ, ისეთი გლობალური ძალების დაპირისპირება მიმდინარეობს უკვე კარგი ხანია, წლებია, განსაკუთრებით რუსეთ-უკრაინის ომის დაწყების შემდეგ, რომ ჩემი აზრით საქართველოს უკავია სავსებით სწორი პოზიცია, რომ არ უნდა საქართველოს ხელისუფლებას არანაირად რომ იყოს ამ გლობალური ძალების დაპირისპირების ასე ვთქვათ ცენტრში არანაირად, რასაც როგორც ვადევნებთ ჩვენ თვალყურს ხომ დასავლეთიდან, ევროპიდან და ასევე ამერიკის წინა ადმინისტრაციის მეშვეობით ხდებოდა ასე ვთქვათ ზეწოლა საქართველოს ხელისუფლებაზე, რომ ამენაერად ჩაეთრიათ ამ პროცესებში. არა თუნდაც ომითაც ცდილობდნენ რომ რამენაერად მეორე ფრონტი გაეხსნათ, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებები უკვე წლების წინ, როდესაც ამერიკის ელჩი პირველად ეწვია ბატონ ბიძინა ივანიშვილს და მაშინ თქვეს რა საუბარიც მიმდინარეობდა, ცალსახად გამოჩნდა რომ ეს ზეწოლა მიმდინარეობდა, ესეთ რამეს ვერავინ ვერ მოითხოვება, დარწმუნებული ვარ ამისი დამამტკიცებელი საბუთებიც არსებობს და არც უარუყია ამერიკის მაშინდელ საელჩოს, რომ ეს საუბარი ჰქონდათ, რომ იარაღი მიეწოდებინათ უკრაინისთვის და ნუ აი როდესაც ესეთი ზეწოლა ხდება, ძალიან რთულია წარმომიდგენია როგორ რთულია საქართველოს ხელისუფლებისთვის პოზიციონირება. თუმცა ვთვლი რომ აბსოლუტურად სწორად მოახერხა ის რომ ქვეყანაში შეინარჩუნა მშვიდობა ასეთი დაპირისპირების ფონზე და არ გახდა ერთ-ერთი ასე ვთქვათ სუბიექტი ამ ომისა და დაპირისპირების დროს. დღესდღეობით უკვე ახალი შეცვლილი ასე ვთქვათ ადმინისტრაციის პირობებში ჩვენ ვადევნებთ თვალყურს, რომ მე ასე ვთქვათ, როგორც ამერიკაში მცხოვრები წლებია ქართველი, ასე ვთქვათ, გეტყვით როგორი დამოკიდებულება მაქვს ახალი ადმინისტრაციის მიმართ. მე თვითონ ამერიკის თვალსაზრისით, იქიდან გამომდინარე, რომ ამერიკაში ვცხოვრობ კიდევ ამბობ,
და შიდა პოლიტიკის თვალსაზრისით მე ძალიან არ მომწონდა დემოკრატების პოლიტიკა თვითონ შიდა ამერიკის თვალსაზრისით, არც საგარეო პოლიტიკა, რა თქმა უნდა, რასაც ისინი აწარმოებდნენ ამ ომების გაჩაღების თვალსაზრისით. და აქედან გამომდინარე, მე თვითონ ასე ვთქვათ, ტრამპის მხარდამჭერი ვარ, ამას პირდაპირ ვიტყვი, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ვარ ქართველი, ანუ ამერიკაში ვცხოვრები ქართველი, ვაკვირდები და ველოდები, ასე ვთქვათ, როგორი დამოკიდებულება ექნება ამ ახალ ადმინისტრაციას ჩემი ქვეყნის მიმართ, ჩემი სამშობლოს მიმართ. ეს უკვე სხვა საკითხია, ხომ? აქედან გამომდინარე, მექნება საქართველოს ჭრილში ტრამპისა და მისი ადმინისტრაციის მიმართ შესაბამისი დამოკიდებულება, იმიტომ რომ ჩემთვის მაინც ჩემი სამშობლო არის პირველი. მოლოდინი რა გაქვს? მოლოდინი. როცა ვისმენთ მის განცხადებებს, იმ ადმინისტრაციისგან რადიკალურად განსხვავებული პოზიცია აქვს ახალ ადმინისტრაციას. რა თქმა უნდა, ჯერჯერობით რასაც უყურებთ, მე მგონი მთელი მსოფლიო შოკში არის, თავდაყირა დააყენა ტრამპმა და მისმა ადმინისტრაციამ. ყველაფერი ფაქტიურად, თუმცა ამან არჩევნებამდეც ამბობდა ყველაფერს და გაცხადებული იყო რის გაკეთებას აპირებდა და მიყვება ამას ნაბიჯ-ნაბიჯ, რაც მე ჯერჯერობით ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ჩვენს ხელისუფლებასაც ეს დამოკიდებულება ჰქონდა და საქართველოს ეს დამოკიდებულება ჰქონდა, რომ ეს ომი უნდა შეწყდეს, რაც შეიძლება მალე რომ დამყარდეს მშვიდობა. და აქედან გამომდინარე თუნდაც ამ ჭრილში ამერიკის დამოკიდებულება სავსებით სწორია, ესეც ერთ-ერთი განაპირობებული ფაქტორი იყო ჩემთვის, რომ ასე ვთქვათ, ტრამპის მხარდამჭერი ყოფილიყავი. მოლოდინი რა იქნება კონკრეტულად საქართველოს მიმართ, ამას ჯერჯერობით ჯერჯერობით ხედავთ იმას, რომ ყოველ შემთხვევაში იდეოლოგიურად და ასე ვთქვათ, ფრაზეოლოგიითაც კი ემთხვევა ჩვენი ხელისუფლებისა და ამერიკის ადმინისტრაციისა და ტრამპის განცხადებები. ჩვენი ხელისუფლება მანამდეც კი, ტრამპამდეც კი იგივე ტექსტებით საუბრობდა, როგორი ტექსტებითაც დღეს საუბრობს ეს ადმინისტრაცია. რაც ძალიან კარგია ამ კუთხით. თუმცა კონკრეტულად უკვე როგორი იქნება იმის გათვალისწინებით, თუ როგორი ანტიპროპაგანდა მიმდინარეობს საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ სხვადასხვა ადამიანების მიმართ, თქვენ მოგიხსენებათ ეგ ძალიან კარგად და დეზინფორმაციული, ასე ვთქვათ, ინფორმაციების მიწოდება ამერიკის ადმინისტრაციისთვის. ნახოთ როგორი იქნება უკვე კონკრეტული ნაბიჯები საქართველოს მიმართ. მე იმედი მაქვს, რომ კარგად წავა ყველაფერი, თუმცა გამორიცხული არ არის, რომ ამ დეზინფორმაციებმაც პიმენ, აი თქვენ როდესაც თქვათ იმყოფებით და ცხოვრობთ და მოღვაწეობთ ხომ ამერიკის შეერთებულ შტატებში და საქართველოსთან იმ ადამიანებისგან, ვისგანაც განსხვავებული პოზიცია გაქვთ თქვენს და ისინი ამბობენ, რომ აი საქართველოს აცდა დასავლურ კურსს. თქვენ აი რა პასუხი გექნებოდათ იმ ადამიანების მისამართით? ნუ აი ჩემთვის გასაკვირია სავსებით. მე ესეთი შტაბის-სტილება მრჩება, რასაც ვაკვირდები ხო ეს ადამიანები, ვინც აპროტესტებენ. არ არიან ისე ჩახედული თვითონ ამ სოფლიო პოლიტიკაში. მე თვითონ არც პოლიტიკოსი ვარ და პოლიტექსპერტი, ექიმი ვარ, ხო, მაგრამ ნუ პოლიტიკა ისეთი რაღაცა არის, რომ ყველაფერს თითოეულ განცხადებას უნდა ძალიან ყურადღებით მოეპყრო. მაგალითად 28 ნოემბრის ჩვენი პრემიერ-მინისტრის ირაკლი კობახიძის განცხადებას აი ყოლიეს ეს განცხადება, რომელიც ასევე არასწორ ჭრილში განიხილეს სავსებით, ამოჭრეს კონტექსტუალურად, რაც პრემიერმა თქვა და მხოლოდ ის წინადადება დატოვეს, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, არ ვაპირებთ, რომ მოლაპარაკებების ასე ვთქვათ, ფაზის გახსნაზე დავაყენოთ ჩვენგან ინიციატივა. ეს ითქვა, თუმცა მთლიანი განცხადება, ხო, ეს არ შეიძლება რომ ამოჭრა და ისე განიხილო პატარა ბავშვით, ხო, როდესაც პრემიერ-მინისტრი აკეთებს ესეთ განცხადებას, თითოეულ სიტყვას მნიშვნელობა აქვს. იქ ითქვა, რომ თუ იქნება ინიციატივა ევროკავშირიდან, ჩვენ ამაზე თანახმავართ, მაგრამ ის რომ ეს გამოყენებული იყოს რაღაცა ზეწოლის ფაქტორად, ჩვენ ამას არ მივესალმებით. ხოლო ეს იყო ნათქვამი. თან ასევე ნათქვამი იყო ისიც, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, გავაგრძელებთ იმ ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულებას, რაც მანამდე ჰქონდა აღებული, ასე რომ არანაირად აქ წყვეტაზე საუბარი არ იყო, უბრალოდ საუბარი იყო იმაზე, რაც ცალსახად ჩანდა, რომ გამოიყენებოდა ეს ზეწოლის ფაქტორად. ევროკავშირიდან ჩვენ გვახსოვს ევროპარლამენტში როგორ რეზოლუციებს იღებდნენ, რომ ასე ვთქვათ, გაანთავისუფლეთ მიშა, მიუხედავად იმისა, რომ ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლომ არ დააკმაყოფილა ეს მოთხოვნაც, მაინც აგრძელებენ დღემდე
მიშა სააკაშვილის ხსენებას. ნუ რაღაც პერიოდი ახსენებდნენ კეზერაშვილს, როგორც მედია მენეჯერს და დევნიდით თურმე საქართველოში და შემდეგ ამოიღეს BBC-ს ცნობილი გამოძიების შემდეგ. უკვე შერცხვათ ალბათ ამის ხსენება ისევ რეზოლუციებში და მესამე ძალიან მძიმე რაც იყო, როდესაც 500 პარლამენტარმა თუ მეტმა ხელი მოაწერა რეზოლუციას, სადაც გთხოვდნენ ოფიციალურად, რომ სანქციები რუსების წინააღმდეგ სანქციები დაგვეწესებინათ ჩვენ, რაც აი სავსებით ყველაზე ისეთი მოთხოვნა იყო რეზოლუციების თვალსაზრისით, რაც ჩემი აზრით საკმაოდ დიდ საფრთხეს შეუქმნიდა საქართველოს და ამ ყველაფერში არ მიიღო მონაწილეობა საქართველოს ხელისუფლებამ და ეს რატო ახსენე ეს ყველაფერი, რომ ამ ყველაფრის გათვალისწინებით, როდესაც შენ იძახი, რომ ისა დასავლურ კურსს გადაუხვია, რას ნიშნავს დასავლურ კურსს გადაუხვია? გეუბნებით, რომ ჩვენ არ გეთანხმებით არც ამ რეზოლუციაში, არც ამ რეზოლუციაში. 500 პარლამენტარმა კი არა, სულ ყველა 800-ვემ რო ხელი მოაწეროს, ამას არ უნდა დაეთანხმოს საქართველოს. რატო? იმიტომ რომ საქართველოს ეროვნული ინტერესებია ყველაზე მთავარი და პირველი, გადარჩენა, უსაფრთხოება, იმას რუსეთის არსებობის გათვალისწინებით, რომ ის ჩვენი ჩრდილოეთ მეზობელია და მას ვესაზღვრებით, პირველი არის ჩვენი გადარჩენა და შემდეგ არის ყველანაირი მიმართულებები, ხო? აი დასავლეთისკენ მივდივართ თუ საით მივდივართ, მაგ ყველაფერს საერთოდ მნიშვნელობა არ ექნება ჩვენ თუ რუსეთთან ისე დაგვეძაბა სიტუაცია, როგორც მაგალითად უკრაინას დღეს უყურებთ ჩვენ აქ სიტუაცია. სამწუხაროდ ვეღარ ვახერხებ მეტი შეკითხვის დასმას ჩვენი საეთერო დროა მოიწურა. მადლობა მინდა გადაგიხადოთ პიმენ, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა, თქვენ უსმენთ ამერიკაში მოღვაწე ქართველ ექიმს პროფესორს პიმენ ყურაშვილს. დღეს ამით უნდა დავასრულოთ, ჩვენ უკვე შევხვდებით 4 შაბათს, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, კარგად გრძანდებოდეთ.